როდესაც მწერიაზე მუშაობთ ან მუსიკაზე მუშაობთ, საერთოდ ჟოზე მოახერხა, რომ ყველა ჟირაფი ჟოზეა. ანუ ნებისმიერი ჟირაფი არის ჟოზე, ჩემთვისაც მათ შორის, ბავშვებისთვის კი არა, მეც რო უყურებ ჟოზე. მაგრამ მეორეს მხრივ ჯიპი გახდა. ხო, ჯიპი გახდა. რა, ყველა ჯიპი რო ჯიპია, ეგეთია ჟოზე ზუსტად. როდესაც მუშაობთ ამ სერიაზე, რამე ტიპის, მოკლედ თავარი სათქმელი რა არის ჟოზესი და მაგნატელში რამე პასუხისგებლობაც გრძნობ თუ არა, როცა ეს სერია უნდა გამოუშვათ. ხო, ამერიკაზე გეტყვი ჯერ მართალია, ჯერ ძალიან დიდი დრო არის, მაგრამ ერთი იმედის მომცემი მე ისე არ მინდა გამოვიდეს, რომ რახან ცოტა ნახვები აქვს ან იმედის გაცრუება, ხო იცი და დიდი მოლოდინი რო ჩნდება მერე და სხვათაშორის იქაურ ბაღებში ჩემმა ერთმა მეგობარმა მეორემ ამერიკელ ბავშვებს აჩვენეს, იქ ვინც მაცხოვრებელია და ბავშვი ამერიკულ ბავშვთან და ძალიან იმედის მომცემი არის და არ ვიცი მართლა სტიმულის მომცემია, რომ ზუსტად იგივე რეაქცია ქონათ ბავშვებს რაც საქართველოში. ანუ აი ისე ბედნიერი აქ ქართველი ბავშვები რო უყურებენ ბედნიერად და რო უხარიათ და აი რაღაცაზე რო ეცინებათ, რომ აი ჟოზემ როგორ ჩაახვენა და რაღაცა. ასე რომ ხო, იქაურ ბავშვებს რახან მოწონთ, ეხლა მთავარია რომ ბევრ ბავშვს გავაგებინოთ და ბევრ მშობელს რა, ეგ არის. თორე ემოცია ის იყო რაც უნდა ყოფილიყო. ემოცია ის, იმიტომ რომ ბავშვი ხო ბავშვი არის ყველა, მე რო ვიზდებით, მე ჩვენ ვიცხლებით, მე სავარ შენი სახარ და რაღაცა ეხა სიღრმეებში რო არ წავიდეთ, მაგრამ ბავშვის ემოციები ერთ და იგივე არის მთელ მსოფლიოში და მით უმეტეს ის თემატიკა, რასაც ჩვენ თავაზობთ, ხო, ფერების ცნობა თუ დათვლა თუ გეომეტრიული ფიგურები, ეს თემები ყველგან ერთი და იგივეა. რაც შეეხება სერიაზე მუშაობას, მთავარი სათქმელი არის და ჩვენი მუშაობის პრინციპი არის გაართე და ასწავლე. იმიტომ რომ აი ეს და ამის დოზირება არის ყველაზე მეტი საფიქრალი ჩვენთვის. იმიტომ რომ როცა პროდუქტი არის მხოლოდ გართობაზე ორიენტირებული, ის არ არის მყარი პროდუქტი, ბავშვთან არაფერი არ რჩება, მაგრამ თუ მარტო სწავლაზე არის, ეს უკვე ძალიან მოსაბეზრებელია ბავშვისთვის და იმ სწავლაც არ გამოდის რა. ამიტომ ჩვენ რაღაც აი ამას ვათავზებთ, რომ გართობის გზით რაღაც ვასწავლოთ და აი შეგვიძლია ვთქვათ, რომ აი ასეთი კითხვა ისმევა ყოველი სერიის დაწყების წინ, ანუ დავიწყოთ ფიქს, რომ რას ისწავლის აქედან ბავშვი? რა დარჩა? რას, ხო, რას ვასწავლით? რა უნდა ისწავლოს? ეგ არის თავი და პასუხისგებლობა არის დიდი, იმდენად რამდენადაც როგორ გითხრათ, გარდა იმისა, რომ ძალიან ბევრს ფიქრობ და მე თვითონ ძალიან ბევრს ვამოწმებ, ხო? ჩემი ინტუიციასაც ვენდობი და ჯერჯერობით მუშაობს, ერთი 70 სერია გავაკეთე და ჯერჯერობით მუშაობს, მაგრამ თუ რამე კითხვის ნიშნები გამიჟა, აუცილებლად ვამოწმებ. აი სხვადასხვა ტიპის ადამიანებთან და ეგ თვისება პირადად მე მაქრო ყოველთვის გადავამოწმო რა და მან სხვათა შორის არ არის აუცილებელი რომ მაინდამაინც სცენარისტს ვაჩვენო პირიქით. შეიძლება აი არაპროფესიონალს აჩვენო და აი შენ რას სხვა თვალი და ყური როგორ ხო რას დაინახავ რა. სხვათა შორის აი სიმღერის არანჟირებას უნდა საკეთებს ერთ-ერთი ჩემი მეგობარია და იმან მასწავლა რომ კარგ დინამიკებში და იმაში ხვასწორებს და მე ეს უნდა გადაამოწმო ცუდ დინამიკებში. იმიტომ რომ ხო ყველა ეგ სტუდიური დინამიკები დაარსდა. აქაც ეგრე არის რა, რომ მეც შეიძლება სცენარისტს ვკითხო, რეჟისორს ვკითხო, მაგრამ ეს ხო იმ ხალხთან ვინც მიდის, ვინც პროფესია და ბავშვი ჩვენი ოფისის გვერდზე ძალიან კარგი ბავშვი არის, პატარა ბავშვი და ერთი ორჯერ ის შემოვიყვანეთ და სერიები ვაჩვენეთ და წინასწარ ნახა. ხო, და ყოფილა შემთხვევა, როცა მაგალითად იყო რამდენიმე შემთხვევა, რომ სპონსორი თავაზობდა თანხას და ну არ გამოვარდით, იმიტომ რომ ვერ მოვიფიქრე მართლა რა შეიძლება და რომ გამეკეთებინა აი აქედან რა როგორ მოგერგო. ხო, ხო და რამდენჯერმე მოგვიწეს და სხვათა შორის პირველი უარესმა მოგვიწე მაშინ როცა ძალიან გვიჭირდა აი მართლა რა და აი ფეხი ვიტრია თითქმის ერთი წელი ხან მეურე კალდი ხანის მე კალდა ხანის და ხო ეგ არის ის ფასი რასაც იხდი შენ ამ წარმატების სანაცვლო და ის რომ შობელი გაჩერებს და გეუბნება რომ დიდი მადლობა და გამიხარდა შენი წარმატება, ხო? აი ამას რო იღებ, ამის ფასი ხდი იმით, რომ ძალიან ბევრს ფიქრობ და უნდა იცოდე რომ მე აღარ გეპატე. ხო, და რაღაცებზე უარესთმად გიწევს, ხო? რაღაცებზე უარესთმად გიწევს, ხან შენ დროს თმობ, ხან შენ ძილს თმობ და ხან შენ ფულს თმობ. ეგ არის.